იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა? იყო ერთი საშინლად ძუნწი, მაგრამ ძალიან მდიდარი კაცი. აუარებელი ცხვარი და ძროხა ჰყავდა. შინაც სარჩო მრავალი ჰქონდა. ისეთი ძუნწი იყო, რომ სულ მშიერი და ტიტველი დადიოდა. არაფერს არ იცვამდა ტანზე. ცოლშვილსაც შიმშილით ხოცავდა. წყემსებს არ იჭერდა. დაკლავენ და შეჭამენ რასმეო, თვითონ წყემსავდა. არც თვითონ ეჭამდა და არც სხვებს აჭმევდა. არც მეზობლისა და არც სტუმრისა შინ შეყვანა არ იცოდა. ერთხელ ეს ძუნწი კაცი მინდორში ცხვებს მიერეკებოდა. შეხედა, მგელს ერთი უსახელო ეშმაკის პატარა შვილი უჭირავს პირში და მიარბენინებს. მეცხვარე მოიგლიჯა თოფი, გადაურბინა მგელს წინ, ესროლა და გააგდებინა. მერე მივიდა და თან წამოიყვანა. უსახელო მუთხარა: რაკი გადამარჩინე, ჩემ დედმამასთან თუ არ წაგიყვანე არ იქნება. ისინი გადაგიხდიან ჩემს მაგიერ სიკეთესაო. აღარ მოეშვა უსახელო ამ ძუნცსა. დაუყენა ძუნწმა ცხვარს კაცი და გაჰყვა. უსახელომ ისეთ ღადაღუდაზე ატარა, ისეთ კლდეებზე მიჰყავს, რომ ეს ძუნწი ძლივზღა მიათრევს ფეხებს. იარეს და იარეს ამ კლდეებზე. უსკდება გული ძუნცსა, ფიქრობს: ვაი თუ ამ ეშმაკმა გამიტყუოს და გადამჩეხოსო. უსახელომ უთხრა: ჩემს დედმამას დიდი სარჩო აქვს. ბევრ ოქრო ვერცხლს შემოგაძლევენ და არ აიღო. შენ უთხარი: ჩემი ქონება მომეცითქო. მივიდნენ ეშმაკის სახლში. უამბო პატარა ეშმაკმა, როგორ გამოსტაცა ამ მეცხვარე მგელსა. ეშმაკებმა დიდი სიამოვნებით მიიღეს ძუნწი. შეიყვანეს სულ ოქროთი და ვერცხლით სავსე ოთახში. აი შვილო, წაიღე რამდენიც გინდა, აკრიფე, გუდაში ჩაიყარეო, უთხრეს ძუნც მდიდარს პატარა ეშმაკის მშობლებმა. მისდი სული ძუნცსა, უნდა აკრიფოს ეს ოქრო ვერცხლი, გაივსოს გუდა და წაიღოს, მაგრამ პატარა ეშმაკი თვალს უშვრება. აკრიფე ოქრო და ვერცხლი რამდენიც გინდაო, ეუბნებიან ეშმაკის მშობლები. ძუნწი ხმას არიღებს. წაიღე ოქრო ვერცხლი რამდენიც გინდაო, ეუბნებიან. ის კიდევ ჩუმად არის, არიღებს ხმას. მაშ რა სითხო, რა მოგცეთ? გვითხარ და აგისრულებთ, შენთვის არაფერს დავიშურებთო. ჩემი ქონება მომეციტო, უთხრა ძუნწმა. ეშმაკებს როგორღაც ემძიმათ ძუნწის სათხოვარი. შეყოყმანდნენ, მაგრამ მერმე მივიდნენ ძუნწთან და ქისტი წაკრეს კისერში. ამ ძუნწ პირიდან ლაგამი კი წავარდა. დაავლო ლაგამს ხელი ეშმაკმა და შეინახა. ეს ძუნწი თითქოს ახლა გამოერკვაო. მიიხედ, მოიხედა, სადა ვარ? აქ რას ვაკეთებ? ვინ მომიყვანა ამ სახლშიო? დაიხედა ტანზე, ხედავს თითქმის ტიტველია, ჩამოხეულ ჩამოგლეჯილია, თავი შეზისხდა, ფეხაკრეფით გამოსწია. მოდის გზაზე და ფიქრობს თავის თავზე. მოაგონდა მაშინ ცოლშვილიც მშიერ ტიტველი და საცოდავები რო ჰყავდა. დაანანდა, გაუჯავდა თავის თავსა. ახლა სულ თვალწინ წარმოუდგა, რაც თავისი სიძუნწით გაჭირვება და სიხარბე გასწია. მოვიდა ცხვარში, უბრძანა ბიჭს, დაეკლა ერთი კარგი ჭედილა, გაგზავნა შინ საკლავი. ცოლს შეუთვალა: ტანისამოსი გამომიგზავნეო. იყიდა ყველაფერი ცოლშვილისათვის და გაგზავნა. სანამ ტანისამოსი არ მოუვიდა,
თვითონ შინ ვერ წავიდა, რცხვენოდა. უხარია ცოლშულს, ეს რა ხასიათი შესვლია ამ კაცო. ამრიგად მისი ქონება ეშმაკებს აღარ დარჩა და თვითონვე მოიხმარა. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა, ელასა მელასა, ჭიქა მეკი და ყელასა, თქმელსაც და გამგონებელსაც, ძილი გვამოს ყველასა.